ახალდამტკიცებულ მინისტრებს პრეზიდენტი თავად წარადგენს ახალ სამსახურებში. ცოტა ხნის წინ პრეზიდენტი სააკაშვლი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ბაჩო ახალაიასთან ერთად ეწვია მოგვიანებით პირველმა, პირმა, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებს დიმიტრი, შაშკინიც, წარუდგინა. ბაჩო ახალაია არ არის თქვენ უცხო ადამიანი. მას ყავს ძალიან ბევრი ერთგული მომხრე და მას ყავს ბევრი მტერი. და ბევრი მტერი ყავს ძალიან კონკრეტული მიზეზების გამო. როდესაც ჩვენ დავნიშნეთ ის სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ხელმძღვანელად, ერთმა ჩემმა მეგობარმა დამირეკა, ეს ხურვალე მომხრემ ჩვენი მთავრობის მაშინაც და ახალს და მითხრა, რომ გონი ცუდად მიდის ჩვენი საქმე, ეს 26 წლის ბიჭი ამას ვერ გაკაჩავს. იმიტომ რომ მანამდე ვერავინ ვერ გაკაჩა. მე ვიყავი იუსტიციის მინისტრი და მე ძალიან კარგად ვიცი, რა უბედური სფერო იყო სასჯელ აღსრულება. და გაკაჩა და ძალიან კარგადაც გაკაჩა. შინაგან საქმეთა სამინისტროს შემდეგ პრეზიდენტი სააკაშვლი დიმიტრი შაშკინთან ერთად თავდაცვის სამინისტროში მივიდა და ახალი მინისტრი თანამშრომლებს წარუდგინა. ესეც უნდა გავაოცოთ, იმიტომ რომ ეს გარდა ყველაფრისა ხნის მნიშვნელოვანი ისტორია. სხვადასხვა პერიოდები ჰქონდა ჩვენ შეერაგებული ძალების ისტორიაში. ჩვენ ჰქონდა ძალიან სახელოვანი მომენტები და გვაქვს. ჩვენ ჰქონდა სამარცხინო მომენტებიც, როგორც 2009 წელს გადატრიალების ჩაფლაებული მცდელობა, რომელიც ზოგიერთ მაქვს ყოფნა ასევე აკვეთა ძალიან გადამწყვეტი მოქმედებებით, მე ეს კარგად მახსოვს. ამიტომ ასეთი ელემენტებისგან, რაც მოხდა კარგი ბაჩოსთვის, შეიძლება ძალიან თლიანად გაიწმინდა. თლიანად გაიწმინდა. და კიდევ კარგი რომ გაიწმინდა. და ყოველგვარი სინანულის გარეშე დავიშვიდებით ეს მერყევ ძველებურად მოაზროვნე ტერთან შესაკვლელად გამზადებულ ზოგიერთ ელემენტს. მე ვფიქრობ, რომ დივას ექნება ძალიან საინტერესო იდეები, რეფორმების კუთხით ეს მართლაც კიდევის გენერატორია, როგორც ხელმძღვანელი, არის ძალიან კოლეგიური ადამიანი, მასთან ძალიან რადვილია მუშაობა ყველასათვის, იმიტომ ძალიან გახსნილი იდეებისთვის, ძალიან დემოკრატიულია, ძალიან თავდაბალია. ჩვენ გვჭირდება მოაზროვნე ხალხი აქ და არა უბრალოდ ძალებების შემსრულებელი.